ამ AirBuds-ების მოსმენის შემდეგ Samsung-ს უნდა სცხვენებას. და ძალიან ბევრ მწარმოებელსაც უნდა შერცხვეს, როდესაც მოასმენინებ აი ამ AirBuds-ს. მიშა, მოусმინე, განიხილე ბიუჯეტური ყურსასმენებიო, გვაინტერესებსო იაფ ფასში თუ არის შესაძლებელი კარგი ხმის მოსმენაო. სპეციალურად მოვითმინე დიდი ხანი, ჩემთვის ეს იქნებოდა ალბათ მთელი, არ ვიცი, საუკუნე, სანამ მოვიტანე აი აქამდე, სტუდიამდე ეს ყურსასმენი, ისე რომ არ გამეხსნა და არ გამესინჯა. გირდა $50 და ქვევით ფწიჩკა უნდა გავუკეთოთ, უნდა მოუფწიჩკოთ, მიიღოთ 10%-იანი ფასდაკლება და დაახლოებით სადღაც აი ესე გამოდიოდა. აღწერილობაში, რა თქმა უნდა, მიუთითებ ლინკს. მთელი საუკუნე გავიდა ალბათ ჩემთვის, სანამ მოვიტანე აქამდე. ოპა. EarFun Free. ანუ ბრენდის სახელია EarFun-ი და EarFun Free ქვია თვითონ AirBuds-ებს, ანუ აი ამ ჩვენს ყურსასმენებს. და რო არ იხსნება ხოლმე, ყველაზე მაგარი ეგ არის, რაღაცის გახსნა რო გინდა, რაღაცას რო ელოდები ძალიან დიდი ხანი და რომ მოვიდა და რო ვეღარ ხსნი და ყველაფერი შენ წინააღმდეგ რომ მუშაობს ხოლმე. რაღაცა პატარაა ვიზუალურად. ნახეთ, ძალიან პატარაა სხვათა შორის. და ალბათ აი იმ ჯინსის პატარა პისტონჩიკ ჯიბეში წესით უნდა ჩაეტიოს. არ ვიცი, არ გამისინჯავს, მაგრამ ნახოთ. თვითონ AirBuds-ები დევს აი ესე, ცალკე. გადავდოთ ესეც გვერდზე. აქ მეტი არც არაფერი არ გვაქვს, კამერაში კარგად გვიჩანს. და ნახოთ აი ამ პატარა ყუთში რა გვიდევს. აქ სავარაუდოდ უნდა გქონდეს აი ეს ყურში შესარჭობი რეზინები, ანუ ის მოსარგები, დამატებითი რეზინები, ხო? ეს არის USB კაბელი და დამატებითი ყურის რეზინები. ორი წყვილი პინი კიდე მოყვება. всё, აქაც მეტი არაფერია, ეს ცარიელი ყუთები. აქ გვაქვს users manual-ი, ჩვეულებრივი მაკულატურა, პირში არ უნდა ჩაიდო, ერთ ადგილას არ უნდა გაიკეთო და ასე შემდეგ და რაღაც $1-იანი ხო, ეს არის საქველმოქმედო ფონდში გადაცემული $1 სერტიფიკატი ჩვენი თანხიდან, რომელიც ჩვენ ვიყიდეთ და ძალიან მიხარია სხვათა შორის. Type-C-ა ქუჩაში 2020 წელია და უკვე Type-C-ის დრო დადგა. Left-ი, right-ი, აი ეს არის right-ი. აი ესე და ესეც ესე. ყურიდან არ გძვრება, როდესაც თავს ესე აქანავებ, ანუ შეგიძლიათ ჩვეულებრივად ირბინოთ კიდევაც აი ამ ყურსასმენები. ამ ყურსასმენების ფუნქციებს ძალიან მოკლედ სანამ ჩავთავ, გაგიმარტავთ. ჩვენი AirBuds-ები, რა თქმა უნდა, არის wireless-ი, რა თქმა უნდა, ეს არის მისი დამტენი აკუმულატორი და შეხედეთ, აქ გვაქვს ინდიკატორი, როდესაც გავხსნით, გვაჩვენებს, რომ ეს ყურსასმენები დატენილია უკვე, ანუ ეს ჩვენი power bank-ი, ეგრეთ წოდებული ამ ყურსასმენების დატენილია, ეს ინდიკატორი გვაძლევს აი ამის საშუალებას, რომ გავიგოთ და მოდით ჩავდოთ შიგნით, ნახოთ როგორ იქცევა. მაგნიტი იჭერს, როდესაც ჩადებთ ჩვენს AirBuds-ებს, აი ესე. ნახეთ, იზიდავს, შეხედეთ. ფოტო შორის მაგნიტს საკმაოდ კარგად უჭირავს. ოპა, და ჩავით. თუ შევხედავთ, არ გამოიყურება ძვირად, ესე ვთქვათ, პრემიალური ვიზუალი არ აქვს ამ ჩვენს ჩასადებს. კიდევ ერთი აღსანიშნავი ფაქტი, ამ AirBuds-ებს მოგებული აქვს CS2020 ჯილდო. არ ვიცი რატომ, ხმა ჯერ არ მომისმენია და ძალიან მაინტერესებს რატომ.
კიდევ ერთი Type-C-ი იტენება, რა თქმა უნდა, IPX7 დაცვა აქვს, შეგიძლიათ იბანაოთ კიდევაც, აი ამ ყურსასმენებით მოусმინოთ მუსიკას, შუაბანაობის პროცესში ჩააგდოთ წყალში და ასე შემდეგ. იმდენად სწრაფად იტენება, რომ 10 წუთიანი fast charge-ის შედეგად შეგიძლიათ 2 საათი უსმინოთ. საბოლოო ჯამში ეს ყურსასმენები, როდესაც დატენილია მთლიანად 100%-ზე, წარმოებელი განმარტავს და პირობას გვაძლევს, რომ სრული 6 საათი შეგიძლიათ მოსმენა მუსიკის, ოღონდ იქ არ არის ნახსენები 50%-იან ნაწეულ ხმაზე თუ 100%-იან ნაწეულ ხმაზე. ყოველ შემთხვევაში ამ ყველაფერს გავტესტავ და შემდეგ ვიდეოში განვაახლე. აბსოლუტურად უსადენოდ და უკაბელოდ შეგიძლიათ დატენოთ wireless charging-ზე, ისევე როგორც თქვენს ტელეფონებს დებთ აი ესე ჩარჯერზე მოთავსებისას. ესეც ძალიან დიდი პლუსია, იყრება თუ არა დამტენიდან ჩვენი EarBuds-ები. აი ეს დავიჭიროთ. არა, უჭირავს. ეხლა კი ყველაზე მთავარი. მივაბათ ჩვენი EarBuds-ები ტელეფონს და გავიგოთ როგორ ხმას გამოსცემს. შევდივართ Bluetooth-ში, აი ესე. Pair new device. დაიწყო მიბმა. Pair. კი ბატონო, მიბმული. ძალიან ნერვიულობ. What the ერთხელაც უნდა გავიკეთო ამჯერა. რა უნდა და მეთქვა. ამ EarBuds-ების მოსმენის შემდეგ მე მგონია, რომ Samsung-ს უნდა სცხვენოდეს. და ძალიან ბევრ მწარმოებელსაც უნდა შერცხვეს, როდესაც მოასმენინებ აი ამ EarBuds-ებს. და რატომ ეხავე გეტყვით? ამ EarBuds-ებს აქვს ძალიან კარგი და ძვირიანი ხმა, ხალხო. ეს EarBuds-ები ამ ფასში ულაპარაკოდ საყიდელია. ეხლა რაც შეეხება გერმეტულობას. ამ EarBuds-ებს არ აქვს active noise cancellation-ი, მაგრამ გარეთ ხმას კარგად ბლოკავს აი ამ პინების ხარჯზე. ძალიან ერგონომიულია, ყურში ძალიან კარგად ხდება, ხალხო. ხმას რაც შეეხება. მოცულობითი ხმა აქვს. არ არის ძალიან ბრტყელი ხმა და აი ესე სახეში არ გესმის ვოკალი. Galaxy EarBuds Plus-ების ხმაზე უკეთესი თუ არა, ნაკლები ყოველ შემთხვევაში არ არის. ეს არ არის რაღაც პიკი აუდიო სისტემის, არც იმას ვამბობ, რომ Bose გაუთანაბრდება და Sony-ს 1000 სერიის EarBuds-ებს. არა, საერთოდ სხვა ექსპერიენსი და საერთოდ სხვა სმენადობაა, მაგრამ 45-40 დოლარიან ბიუჯეტის ყურსასმენებისთვის, EarBuds-ებისთვის ეს არის უმაღლესი ხმა. მოირგეთ თქვენთვის სასურველი და თქვენთვის ყველაზე ხელსაყრელი და მორგებული პინები და დამერწმუნეთ, რომ Galaxy EarBuds Plus-ებს შერცხვებათ, როდესაც მოусმენენ აი ამ EarBuds-ებს. პინის ზომის მიხედვით თქვენ არეგულირებთ ასევე ბასებსაც. ნუ გააკეთებთ ისე, რომ თქვენთვის არ იყოს ეს პინი მომსვენო და ძალით გაიკეთოთ იმისთვის, რომ ბასი მოემატოს. არა, ამ EarBuds-ებს არა აქვს ბრტყელი ხმა და არ გესმის ვოკალი აი ესე პირდაპირ სახეში. როგორც ისმის Apple-ის EarBuds-ებში, Pro-ებში. იქ პირდაპირ ესე სახეში გესმის ვოკალი და აი რაღაც მიწეპებული ხმა გაქვს. ბასებს რაც შეეხება, ბასების ნაკლებობას არ განიცდით, არ არის ძალიან დიდი და ღრმა ბასები, არ არის. ანუ მოცულობითი და ღრმა ბასი არ აქვს. ბასი აქვს, თან ძალიან კარგი ბასი აქვს, მაგრამ მოცულობითი, აი თბილი ბასები არ აქვს, რაც მე მომწონს ძალიან და რაც 1000 სერიის Sony-ებს აქვს სხვათა შორის. თუმცა თქმა უნდა 1000 სერიის Sony $300 პლუს ის. ერთადერთი რაც არ მომეწონა ამ EarBuds-ებში, ეს არის უბრალოდ ჩვეულებრივი კლიკები და არ აქვს touch control-ი. როდესაც ყურში გააქვს ჩასმული აი ეს EarBuds-ი, მუსიკის გადახვევის სურვილის შემთხვევაში უნდა მიაჭირო. ეს არის ჩვეულებრივი კლიკი და არ აქვს touch control-ები. ანუ ერთადერთი მინუსი, რაც დაუჭირე ამ EarBuds-ებს და რაც არ მომეწონა, ეს არის touch control-ის არარსებობა.
როდესაც ჩვენ AirBuds-ებს ამოვიგებთ ყურიდან, კარგად დააკვირდით აი ამ ტელეფონის ეკრანს. ამოვიგე AirBuds-ი და აი აქ Bluetooth-ი იმავდროულად გააქტიურდება. ნახეთ? ოპა. გადმოვიდა აქტიურ რეჟიმზე და ჩვენი AirBuds-ები უკვე მუშაობენ. როდესაც ჩვენ უსმენთ რაიმე მუსიკას, აი ესე, ჩართული გვაქვს მუსიკა, აქ გვაქვს AirBuds-ები აქტიური, იმედია ძალიან ხმამაღლა არ ვლაპარაკობ. გამოვიგეთ ყურიდან AirBuds-ები, მოვათავსეთ ჩვენს ყუთში, გაითიშა ჩვენი AirBuds-ი და ეგრევე გაჩუმდა ყველაფერი. ანუ რა ხდება? როდესაც ყურიდან გამოიგებ და ჩადებ აი ამ დამტენ მოწყობილობაში, ანუ თავის ყუთში, ავტომატურად მთლიანად ითიშება ჩვენი AirBuds-ები და რა თქმა უნდა Bluetooth-იდანაც იხსნება. ეს არის ყველაზე კარგი ფუნქცია, რომელიც ძალიან ბევრს არ აქვს. ეხლა გავსინჯოთ, შესაძლებელია თუ არა ან მარტო მარცხენა ყური გამოვიყენოთ, ან მხოლოდ მარჯვენა. ამოვიღოთ მარცხენა AirBuds-ი და გააქტიურდა. ანუ ჩავირჭოთ ყურში და გავუშვათ მუსიკა. Connected. მარჯვენა ამ წუთას არ არის აქტიური და გათიშულია. ჩავდოთ ეხლა მარცხენა AirBuds-ი და უნდა გაჩუმდეს. გაჩუმდა. აი, გაითიშა. ეხლა ამოვიღოთ მარჯვენა AirBuds-ი და ვნახოთ მარჯვენათიც თუ არის შესაძლებელი. Connected. გავუშვათ აქაც უკრავს. ჩავდოთ AirBuds-ი, აი ესე. გაჩუმდა. მარცხენად შეგიძლია გამოიყენოთ ცალკე და მარჯვენაც შეგიძლია უბრალოდ გამოიყენო როგორც ტელეფონით სასაუბრო და შეგიძლია უბრალოდ ცალი ყურთაც. მარჯვენას გამოიყენებ თუ მარცხენას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს და სხვათა შორის ძალიან ბევრ ძვირადღირებულ AirBuds-საც არ აქვს მსგავსი ფუნქცია, ანუ ცალი ყურის გამოყენება არ შეგიძლია. ან უმეტესობას მხოლოდ მარჯვენა ყური აქვს აქტიური და მარცხენა ყურს ვერ გამოიყენებ სასაუბროდ. ესეც ძალიან დიდი პლუსია და ძალიან კარგი ფუნქცია. ამოიგე, ჩაირთო, მოусმინე, ჩადე ყუთში, გამოირთო. არანაირი ზედმეტი მოძრაობა არ გესაჭიროება, არც ხელით არ უნდა გათიშო შენი AirBuds-ი, როდესაც მოусმენ მუსიკას და აღარ გენდონება მოსმენ და უბრალოდ გამოიგე ყურიდან, ჩადე, გაითიშა, ჩაიდო ჯიბეში, წავიდა. Galaxy ბაცივით პატარა ყუთი არ არის და საკეტიც მაინც და მაინც ისეთი არ არის, როგორიც მე მინდა. ძალიან ბევრი Bluetooth ყურსასმენი YouTube-ის ყურების დროს აგვიანებს პირის მოძრაობას და ყურსასმენებში ცოტა გვიან მოდის ხმა. ეს არის ბევრი Bluetooth ყურსასმენის ავადმყოფობა. მათ შორის სხვათა შორის ძალიან ძვირიანებისაც. რაც შეეხება აი ამ ყურსასმენებს, საერთოდ არ აქვს არანაირი დაგვიანება ხალხო. თუ ჩემს სმენას და ჩემი ყურის გემოვნებას ენდობით, პირდაპირ ვლაპარაკოთ შეგიძლიათ გადახვიდეთ ლინკზე ან მოძებნოთ პირდაპირ თქვენ თვითონ Amazon-ზე და შეიძინოთ ეს AirBuds-ები. იმიტომ რომ ეს თავისი ფასისთვის არის საოცრება. უბრალოდ დამერწმუნეთ. მეტი დასამატებელი არც არაფერი მაქვს, უბრალოდ არ შემიძლია. ძალიან მშვენიერი ხმა იყო. არ მოველოდი, ძალიან გამეხარდა ესეთი ხმა რომ აქვს. დროებით ჩვენ შეხვდებით ინტერნეტში. მომავალში, შემდეგ ვიდეოში. Peace.